Чего? Вы выросли среди актеров. И хорошо обучились их ремеслу. Я вырос среди воинов. Я давно научился умирать. ეს ვიდეო ადამ კადიროვის Instagram გვერდზე სტორის სახით 22 იანვარს გამოაქვეყნეს, ანუ ავტოსაგზაო შემთხვევიდან 6 დღის შემდეგ. ისი თქმა სურდა სერიალ სამეფო კარის თამაშების ერთ-ერთი პერსონაჟის ედვარდ სტარკის ციტირებით უცნობია. ვიდეომ, რომელიც სოციალური ქსელიდან 24 საათში გაქრა, ხმები ავარიისას მისი მძიმე დაზიანების შესახებ ვერ უარყო. პირიქით გამყარა იჭი, რომ ჩეჩნეთის მეთაურის მემკვიდრე უმძიმეს მდგომარეობაშია. საგულისხმოა ისიც, რომ როგორც გაირკვა ამ სტორიში გამოყენებული კადრი ძველია. სხვადასხვა Telegram არხის ინფორმაციით ზუსტად ამ ფორმაში კოვბოის ქუდით ადამ კადიროვი 9 იანვარს გროზნოში გამართულ შერეული ორთაბრძოლების ტურნირზე იმყოფებოდა, რომელსაც მამამისი არესტრებოდა და ტურნირის მასპინძელიც ჩეჩნეთში ძალაუფლებით მეორე კაცად ქცეული 18 წლის ადამი იყო. 16 იანვარს გროზნოს ცენტრში მომხდარი ავტოავარია და ჩეჩნეთის მეთაურის მემკვიდრის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე გასაიდუმლოებულია. ოფიციალური უწყებები მომხდარზე არაფერს ამბობენ. დუმან პროპაგანდისტული მედიებიც 18 წლის ადამიანის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის შესახებ გავრცელებული ხმების უარყოფას კადიროვის კლანი არაპირდაპირ ცდილობს, რისთვისაც ისინი კონსერვებს, ანუ წინასწარ გამზადებულ ვიდეოებს იყენებენ. მაგალითად 17 იანვარს, ანუ ავარიის მეორე დღეს რამზან კადიროვის Telegram არხზე განთავსდა ვიდეო, სადაც ადამი, რომელიც მამის გადაწყვეტილებით უშიშროების საბჭოს მდივანი და ჩეჩნეთის ძალოვანი უწყებების კურატორია სამუშაო შეხვედრას მართავს. ვიდეოს ბოლოს ჩანს, რომ 18 წლის მემკვიდრე მორიგი медалით დააჯილდოვეს. ამჯერად მას სახელმწიფო ჯილდო ზამთრის არდადეგებზე ოკუპირებული ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის წარმატებით დაცვისთვის გადასცეს. За весомый вклад и содействие в организации охраны и обеспечения безопасности Запорожской атомной электростанции награждается золотой медалью за заслуги в повышении безопасности атомных станций помощник главы Чеченской республики, секретарь Совета безопасности Кадыров Адам Рамзанович. თუმცა მასალა, რომ ძველია ჟურნალისტებმა მალევე დაადგინეს, როგორც ჩანს, სიჩქარეში შესაბამის პირებს ვიდეოზე მისი გადაღებისა და დამონტაჟების დროის წაშლა დაავიწყდათ. ამით ცნობილი გახდა, რომ შეხვედრა ძალოვნებთან ადამ კადიროვმა ავარიის წინადღეს 15 იანვარს გამართა. Называется оно «Совещание Дустум 15.01.2026». როგორც არ უნდა ეცადოს, კადიროვის კლანი მომხდარის შესახებ ინფორმაციას დიდხანს ვერ დამალავს. ისევე როგორც ფლაირადარის მონაცემებიდან ვერ გააქრეს ცნობა იმის შესახებ, რომ ავარიიდან რამდენიმე საათში რუსული საგანგებო სიტუაციების მართვის სამედიცინო ბორტი მოსკოვიდან გროზნოში, შემდეგ კი უკან გაფრინდა. ახლა თითქმის დადასტურებულია, რომ თვითმფრინავით რუსეთის დედაქალაქში 18 წლის დაშავებული კადიროვი ჩაიყვანეს. საკუთარი წყაროებით ჟურნალისტებმა ისიც დაადგინეს, რომ ადამი ამ დროისთვის მოსკოვში, ბოტკინის სახელობის სამედიცინო ცენტრშია მოთავსებული. ამის ერთ-ერთი მტკიცებულება ავტომობილებია, რომელიც სამედიცინო ცენტრის სხვადასხვა სადგომზე დააფიქსირეს. ძვირადღირებული მანქანები რუსული და ჩეჩნური ნომრებით, რომლითაც კადიროვი და მისი გარემოცვის წევრები სარგებლობენ. ცენტრის უზარმაზარ ტერიტორიაზე თითქმის 10 დღეა უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომებია მიღებული. ჟურნალისტები წერენ, რომ კადიროვის დაცვის წევრები და რუსეთის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები აკონტროლებენ ყველაფერს, ამოწმებენ შემსვლელ გამომსვლელებს და სამედიცინო პერსონალის პირად ტელეფონებსაც, რომ ვინმემ ინფორმაცია ან ფოტო განსაკუთრებულ პაციენტზე ჟურნალისტებს არ გადასცეს. რაც შეეხება უმცროსი კადიროვის ჯანმრთელობის მდგომარეობას, როგორც Telegram არხები წერენ, შეყვანისას ადამის მდგომარეობა მძიმე იყო, თუმცა ახლა სტაბილურია. თავდაპირველად ის კლიფასოვსკის საავადმყოფოში მიიყვანეს, სადაც ტრამვატოლოგთა საუკეთესო ჯგუფია. პაციენტს ჰქონდა მოტეხილობების სახის დაზიანებები და სხვა პრობლემები. სამედიცინო დახმარების გაწევის შემდეგ გაირკვა, რომ ყველაზე დიდ საფრთხეს ელენთის დაზიანება წარმოადგენდა და საჭირო იყო ქირურგიული ჩარევა. შემდეგ ის ბოტკინის საავადმყოფოს ქირურგიულ განყოფილებაში გადმოიყვანეს. ოპერაცია ჩაუტარდა. საავადმყოფოში ამჟამად სიტუაცია დაძაბულია. თავად პაციენტი მე-9 ბლოკის მე-4 სართულზეა მოთავსებული. მეორე სართული კი თითქმის მთლიანად მის ნათესავებს ჰქონდათ დათმობილი, რომლებიც ადამის შემოყვანისთანავე ჩამოფრინდნენ. ყველა ქალია და გამუდმებით ლოცულობენ. ბოტკინის საავადმყოფოს სამედიცინო პერსონალში უკვე უკმაყოფილება იზრდება. პროფილურ ექიმებს აიძულებენ არასამუშაო საათებში გამოვიდნენ ან მორიგეობის შემდეგ გვიანობამდე დარჩნენ და ეს ყველაფერი ერთი პაციენტის გამო. მთავარი ექიმი იძულებულია დღე და ღამე სამსახურში იყოს. კადიროვის შვილს ახლა მუდმივად მაღალი რანგის სტუმრები სტუმრობენ და ეს დაცვა და უსაფრთხოების ზომები. იქ არ წახვიდეთ, აქ ვერ შეხვალთ, რატომ მიდიხართ ამ შენობაში? ყველაზე კარგ სიტუაციაში ის სტაციონარში მინიმუმ 4 კვირა დარჩება. ვიმედოვნებთ, რომ მას მალე სხვაგან გადაიყვანენ.
ამ დროისთვის დიდი ალბათობით მოსკოვშია თავად რამზან კადიროვიც. ყოველ შემთხვევაში ამის მტკიცებულება ჟურნალისტები ისევ ფლაირადარიდან მიღებულ ცნობას ასახელებენ. როგორც ირკვევა ჩეჩნეთის მეთაურის პირადი ბორტი 16 იანვარს მოსკოვში სამედიცინო თვითმფრინავთან ერთად ჩაფრინდა. О местонахождении самого Рамзана после аварии можно лишь гадать. Известно, что в день ДТП его личный самолет срочно прибыл из Дубая в Грозный. Вероятно, სავარაუდოა, რომ უფროსმა კადიროვმა დაუგეგმავად შეწყვიტა მისი ყოფნა, როგორც კი შვილის ავარიის შესახებ შეიტყო. მალევე მისი ბორტი გროზოდან მოსკოვში ჩაფრინდა. მას შემდეგ რამზან კადიროვი არ გამოჩენილა, მხოლოდ წინასწარ ჩაწერილი ვიდეოები საქვეყნოს. ჩეჩნეთის ოფიციალური საშუალება მხოლოდ ერთი შეტყობინებით შემოიფარგლა. რესპუბლიკის სახელმწიფო გამოცემამ უარყო გავრცელებული ხმები ავტოზაგზაოს შემთხვევისას UFC-ის მებრძოლის ახმად ჩიმავის დაშავების შესახებ, მაგრამ საერთოდ არ უხსენებია ადამ კადიროვი. ეს ცოტა საეჭვო გამოჩნდა, თითქოს ხელისუფლებისთვის სპორტსმენი უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე რეგიონის ხელმძღვანელის მემკვიდრე, მაგრამ სინამდვილეში ასეთმა შერჩევითო უარყოფამ კიდევ უფრო გამყარა ვიცი, რომ ადამს ყველაფერი რიგზე არ აქვს. მას დაემატა კადიროვილების ახლო ნათესავების პოსტი ინსტაგრამზე, რომელსაც ადამს ჯანმრთელობა უსურვა. ნათესავების მიზეზების გარეშე ასეთ რაღაცების საჯაროდ არ დაწერდნენ, რადგან ოფიციალურად ავარიას არავინ არ დასტურებს. не в Инстаграме. Родственники публично не стали бы писать такие вещи без причины. Это еще один штрих, хотя официально авария отрицается. ნუ კადიროვის მესამე ვარს არაფერი სჭირს, მაშინ რა საჭიროა მისი ამდენ დღიანი იზოლირება? ან ძველი ფოტოების ნაცვლად ადამის ერთი ახალი ფოტო მაინც რატომ არ გაავრცელეს? მათ ხომ სოციალური აქტივობა და საკუთარი ცხოვრების დეტალების გასაჯაროება ძალიან უყვართ. პირიქით, ჩეჩენი ბლოგერები ამბობენ, რომ ჩეჩნეთის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები ბოლო დღეებია მოქალაქეებს კადიროვებზე საუბარს უკრძალავენ და ავარიის ფოტოს გასაჯაროების შემთხვევაში მძიმე შედეგებით ემუქრებიან. და მაინც რა მოხდა 16 იანვარს გროზნოს ცენტრში პუტინის რაიონში. სხვადასხვა ტელეგრამ არხისა და გამოცემის ინფორმაციით, ამ დღეს კადიროვის კლანის ახალგაზრდა წევრები რამზან კადიროვის ძმისშვილის ხამზატის დაბადების დღეს აღნიშნავდნენ. ადამმა სუფრის დატოვება და წვეულების სხვა ადგილას გაგრძელება მოინდომა. შესაბამისად, გროზნოს ცენტრისკენ მთელი ესკორტი დაიძრა. ამავე ინფორმაციით, მანქანები საკმაოდ სწრაფად, დაახლოებით 160 კმ/სთ-ით გადაადგილდებოდნენ. ესკორტის მთავარ მანქანას ერთ-ერთი ინფორმაცია თავად ადამი მართავდა, რომელმაც საჭებერ დაიმორჩილა და საჯვარედინზე შუქნიშნის მწვანე ნათებაზე დაძრულ ავტომობილს შეეჯახა. შემდეგ კი მის მერსედესის მარკის მწვანე გელენვაგენს ესკორტის სხვა მანქანები დაეჯახდნენ. როგორც ამბობენ, ეს კადიროვის ოჯახის წევრების მონაწილეობით პირველი ავტოსაგზაო შემთხვევა არაა, თუმცა წინა შემთხვევებში ძირითადად სხვები ზარალდებოდნენ. Есть достоверная информация, что არსებობს სანდო ინფორმაცია, რომ 2024 წელს ნარკოტიკებით გაბრუებული ეს ბიჭი ადამი დაჯდა ძვირადღირებულ ავტომობილზე შემოიარა მაღალი სიჩქარე ჯერ საკუთარი სოფელი, შემდეგ გადავიდა მეზობელ სოფელში და სასიკვდილოდ დააზიანა სკოლის ორი მოსწავლე, რომლებიც გზაზე გადადიოდნენ. მაშინ ადგილზე მივიდნენ მისი დაცვის წევრები, გაარკვევს საიდან იყვნენ ეს ბავშვები. ნათესავების გარკვეული კომპენსაცია გადაუხადეს და მომხდარზე საუბარი აუკრძალეს, მაგრამ ადამიანები ამაზე მაინც ლაპარაკობენ, რადგან ასეთი ტიპის ავარიები, სადაც დამნაშავები უმეტეს შემთხვევაში კადიროვის გარემოცვის წევრები არიან, ფაქტობრივად ყოველ დღე ხდება. происходит практически каждый день. კადიროვის ოჯახურ ტრაგედიას ამძიმებს კლანის მეთაურის პუტინის რეჟიმის ყველაზე სასტიკი სახის რამზან კადიროვის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობაც. რამდენიმე კვირის წინ უკრაინულმა დაზორვამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ჩეჩნეთის მეთაურს უკვე თირკმელები გაეთიშა და უგონო მდგომარეობაშია. კაცი, რომელიც 2 წლის წინ საკუთარი TikTok არმიით კიევის აღებით იმუქრებოდა, ახლა სიკვდილს თავად ებრძვის. Сейчас Киев, он дальше, кто будет лезть, то он на нашу страну. Если Киев не будет полностью, то он выполнять все обязательства, которые предлагает наш верховный главнокомандующий, то война не остановится. ის რომ კადიროვი კარგად არა ამაზე ბევრი რამე მიუთითებს, ის თითქმის აღარ ჩნდება საჯაროდ. კადიროვი არ დაესწრო დეკემბრის ბოლოს პუტინთან შეხვედრას. ამბობენ, რომ ბოლო თვეებია ძირითადად დუბაიშია, სადაც მკურნალობის კურსს გადის. პროპაგანდა კი აქტიურად ცდილობს შექმნას ილუზია, რომ ჩეჩნეთის ლიდერი ცოცხალია და კარგადაა. ამისთვის ავრცელებენ ვიდეოებს, რომ ის რესპუბლიკის მართვაში ისევ აქტიურად მონაწილეობს. ძირითადად ძველებს. Отрицать, что этот человек болен. უარყოფა იმისა, რომ ეს ადამიანი ავადაა, რასაც ოფიციალური პროპაგანდა და თავად კადიროვი აკეთებს, სასაცილოა, რადგან ასე ჯანმრთელი ადამიანები არ გამოიყურებიან, ასე არ დადიან, ასე არ საუბრობენ. ის რომ კადიროვს ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემა აქვს, ნათელია და მე როგორც წესი ასეთ ხილულ მტკიცებულებებს ვეყრდნობი. მე შემიძლია გაჩვენოთ მისი მორიგი გამოსვლა, სადაც სიტყვებს ჭამს, არ შეუძლია აზრის ჩამოყალიბება. ბოლო წლებში მისი მეტყველება სერიოზულად გაუარეს და ნორმალური არასოდეს ჰქონია, მაგრამ ახლა როცა მის 10 ან 15 წლის წინანდელ ვიდეოებს
ვიდეოებს ვუყურებ, კარგად ჩანს, რომ მაშინ ის მეტნაკლებად ნორმალურად მეტყოლებდა. ახლა საშინელებაა, კრიზისი მას პერიოდულად აქვს. როცა კარგად არის, ის იღებს ადამიანების წამებას. ეს ერთგვარი მაჩვენებელიცაა, როცა ის საკუთარი თანამემამულეებისთვის სტრესულ გარემოს ქმნის, ესე იგი მდგომარეობა ცოტა გაუმჯობესებულია. როგორც კი ადამიანისთვის ცოტა ცხოვრება მარტივდება, ეს არის პირველი ნიშანი იმისა, რომ კადიროვი ისევ ცუდადაა. აი, ასე ცხოვრობს ჩეჩნეთის რესპუბლიკა. კადიროვის კრიზისიდან კრიზისამდე. Вот так вот и живет у нас республика сейчас. От кризиса Кадырова до следующего кризиса. ჩეჩენმა აქტივისტებმა, რომლებიც სამშობლოდან კადიროვის სასტიკმა რეჟიმმა გააქცია, ბოლო დღეებში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაავრცელეს. მათი ცნობით, კადიროვის დაავადების მიზეზი ნოვიჩოკია, რომლითაც ის რუსულმა სპეცსამსახურებმა მოწავლეს. Есть достоверная информация, что Рамзан Кадыров получил дозу новичка. არსებობს სანდო ინფორმაცია, რომ რამზან კადიროვმა ნოვიჩოკის დოზა მიიღო და მას ორგანიზმის კომპლექსური მოწამვლა აქვს. ეს 2024 წელს მოხდა, როცა ის გაქრა ტელი და სოციალური სივრციდან და მას შემდეგ ეს ადამიანი ებრძვის ამ დაავადებას. მაგრამ ხომ ყველა მიცით, რომ ნოვიჩოკის დამარცხება არავის შეუძლია. ვფიქრობ, რომ ეს სპეცსამსახურების თანმიმდევრული ოპერაცია იმისთვის, რომ ჩეჩნეთის დეკადიროვიზაცია მოახდინონ. ხას უსვამ, რომ მე ახლა არ საუბრობ უცხოეთის სპეცსამსახურებზე. მე ვგულისხმობ რუსეთის ფედერაციის სპეცსამსახურებს. რუსეთის ფედერაციამ ამ ქმედებით დაიწყო პროცესი, როცა რამზან კადიროვი უეცრად უნდა გარდაიცვალოს. დაიწყო ტახტისთვის ბრძოლა და ერთმანეთის ხოცვა. ეს არის FSB-ს მეთოდი, რომ მოასუფთავონ ტერიტორია. მე ვფიქრობ, რომ რუსეთში არ არიან დაინტერესებული კადიროვილების ლიკვიდაციით. ფედერალური ცენტრს უსვამ მათ ერთმანეთი დახოცონ. შემდეგ კეთილი რუსული არმია, ან სპეცსამსახურები, ან გენპროკურატურა მოვა და შესრულს ყველაფერს. ეს არის ერთადერთი სცენარი დეკადიროვიზაციის. დეკადიროვიზაცია ერთმნიშვნელოვნად მოხდება, მას ვერ გაიქცევა ვერც კადიროვი და ვერც მისი ახლა გარემოცვის წევრები. ყველაფერი, რაც ბოლო 17-20 წლის განმავლობაში ხდება, ემსახურება იმას, რომ ჩეჩნეთი და მთლიანად სამხრეთ კავკასია იყოს რუსეთის ფედერაციის საკუთრება. Чеченская республика 100% принадлежала Российской Федерации и в целом Северный Кавказ. ჩეჩნეთის დეკადიროვიზაცია დაწყებულია. პუტინი მისი ერთგული ხელქვეითის შემცვლელს აქტიურად ეძებს. ამბობენ, რომ კრემლს კადიროვს და სპეცსამსახურებს სხვადასხვა ფავორიტი ყავს. საუბრობენ, რომ კადიროვის შემცვლელად ახმატის მეთაურს, აპტი ალაუდინოს, დუმის დეპუტატ ადამ დელიმხანოს და კადიროვის მთავრობის მეთაურ მაგომედ დაუდოვს განიხილავენ. ანალიტიკოსების შეფასებით შანსი სამივეს აქვს, თუმცა ტახტისთვის ბრძოლაში გამარჯვებული მოსკოვში გამოვლინდება. Все эти перечисленные люди, Алаудинов, там Даудов, Делимханов. დარწმუნებული ვარ, ყველა დასახელებულ პირს, ალუდინოს, დაუდოს, დელიმხანოს ძალაუფლება სურთ. ისინი ფიქრობენ და სჯერათ, რომ კადიროვი მალე აღარ იქნება და რომელიმე მის ადგილს დაიკავებს, მაგრამ რასაც უყურებ, უფრო მგონია, რომ დაუდოს ამზადებენ, თუმცა სამხედროები უფრო ალუდინოს არ ეკლამებენ. რუსული პოლიტიკა ზოგადად არაპროგნოზირებადია. არავინ იცის, რა შეიძლება მოხდეს ხვალ. მაგალითად, ჩვენ ხომ არ ვიცოდით, რომ მართვის სათავეში ასეთი გამოშტერებული მოვიდოდა, როგორც კადიროვია, რომელსაც არ შეუძლია რუსულად გამართულად საუბარი და აზრის ჩამოყალიბება. ამიტომ ამ მოცემულობაში ნებისმიერი კონფიგურაციის დაჯერება შეიძლება. Я теперь могу поверить в любой расклад. მედიის ინფორმაციით დასახელებული კანდიდატებიდან თავად კადიროვი ადამ დელიმხანოვს გულშემატკივრობს, თუმცა მემკვიდრედ 18 წლის ადამის დატოვება სურს. როგორც ამბობენ, სწორედ ამას უკავშირდება მხოლოდ საშუალო განათლების მქონე ბიჭის სწრაფი კარიერული ზრდა და ის უმაღლესი ჯილდოები, რომელიც ადამმა მამის ინიციატივით მიიღო, მაგრამ ჩეჩნეთის მეთაური ადამი ალბათ ვერ გახდება. თანამდებობა კი არა, როგორც ამბობენ, მამის გარდაცვალების შემდეგ მისთვის პრიორიტეტული ფიზიკური გადარჩენა იქნება. Помните высказывание спикера Госдумы Вячеслава Володина, вот есть Путин, есть Россия. Нет Путина, нет России. გახსოვთ დუმის სპიკერის ვიაჩესლავ ვოლოდინის სიტყვები, არის პუტინი, არის რუსეთი, არ იქნება პუტინი, არ იქნება რუსეთი. ჩეჩნეთშიც ასეთი მდგომარეობა აქვს. არის რამზანი, არის ჩეჩნეთი, რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში არ არის რამზანი და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რა იქნება შემდეგ ჩეჩნეთში. რადგან რამზან კადიროვმა იმდენი მტერი გაიჩინა, იმდენი ადამიანს გაუგწარა სიცოცხლე, იმდენი ადამიანი მოკლა და იმდენი ოჯახი დატოვა საცხოვრებლი შვილების ახლობის გარშემო, რომ მე ადამიანის შესაძლო მემკვიდრეობის შესახებ დიდ კითხვის ნიშანს დავსვამდი, რადგან ვიღაცისთვის შესაძლოა სასაცილოა, მაგრამ არსებობს მნიშვნელოვანი განმეორება რუსეთის ფედერაციის კანონი, რომლის მიხედვითაც გუბერნატორის პოსტის დაკავება შეუძლია ადამიანს, რომელსაც შეუსრულდა 30 წელი. ადამი კი ჯერ მხოლოდ 18-ისაა და კანონით მას არ შეუძლია ჩეჩნეთის რესპუბლიკის მეთაური გახდეს. მისთვის რუსეთის კონსტიტუცია უნდა შეცვალონ და არ გონია, რომ ჩეჩნეთის გამო ახლა ვინმე რეფერენდუმი ჩაატაროს ან სახელმწიფო კანონის შეცვალას. ბევრი წყარო გვეუბნება, რომ რამზანის ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად რთულია, რომ ეს
მისთვის სავარაუდოდ ბოლო წელი იქნება. არავინ იძლევა გარანტიას, რომ მისი გარდაცვალების შემდეგ მის შვილებს და მის ახლობლებს უბრალოდ არ გამოასალმებენ სიცოცხლეს, რადგან ამ კლანმა ჩეჩნეთის რესპუბლიკაში სიცოცხლე ათასობით ადამიანს გაუმწარა. Но этот клан многим людям насолил и испортил жизни, ну не то что десяткам, не то что сотням, тысячам человек в Чеченской республике. რამზან კადიროვისთვის წელს როგორც ჩანს ნამდვილად ბოლო წელი იქნება. თუ ცოცხალი გადარჩა ძალაუფლების დათმობა მაინც მოუწევს. ჩეჩნეთის რესპუბლიკაში რამდენიმე თვეში მორიგი ვითომ არჩევნები იქნება, სადაც ახალ მმართველს ფორმალურად აირჩევენ. უფრო სწორად, პუტინის ახალ მარიონეტს დაამტკიცებენ.